დროთა მიჯნაზე და ისტორიული ქარტეღილებში ადამიანებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტს წარმოადგენდა ციხესიმაგრეები. მსოფლიოს უამრავ ქვეყანაში უდიდესი პირქუში და დიდებული ასეთი ნაგებობაა. დღეს კი გესაუბრებით ჯვაროსნების ბოლო ბასტიონზე აზიაში, კრაკ-დე-შევალიეს. ციხესიმაგრე წარმოადგენს შუა საუკუნეების პერიოდის ერთ-ერთ კარგად შემონახულ ნაგებობას. მისი ისტორია კი საკმაოდ საინტერესოა. დღეს იგი სირიის ტერიტორიაზეა. პირველად აქ ქურთები ყოფილან. ციხის სახელი არაბულის სახელიდან კალადან მოდის და რომელიც ნიშნავს ქურთების ქალაქს. ეს ციხე შემდეგ ჰოსპიტალიერების ორდენის ხელში გადასულა. ეს ორდენი უნდა აღინიშნოს, რომ დღემდე არსებობს. ორდენის სახელი ჰოსპიტალიდან წამოვიდა, რომელიც აშენებული იყო იერუსალიმში და წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელობისაა. პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის შემდეგ, როდესაც 1099 წელს ქრისტიანმა ლათინებმა იერუსალიმი აიღეს, ორგანიზაცია რელიგიურ და სამხედრო ორდენად გადაიქცა. ის ერთადერთი ორდენი იყო, რომელმაც ყველაზე დიდხანს შეინარჩუნა უკანასკნელი პუნქტი აზიაში, მუსლიმების წინააღმდეგ საბრძოლველად. სწორედ ეს პუნქტი იყო კრაკ-დე-შევალიე, ხოლო ეს უკანასკნელი ჰოსპიტალიერებმა 1140 წელს ტრიპოლის გრაფი რაიმონდ მეორესაგან მიიღეს, რათა დაიცვათ ნაგებობა. 1140 წელს ორდენმა დაიწყო ციხის რეკონსტრუქცია და 1170 წელს დაასრულა. კრაკ-დე-შევალიე ორდენის რეკონსტრუქციის შემდეგ მთლიანად გადაკეთდა. დაემატა თხრილები და ორმაგი გალავანი. ასევე ჩაშენდა კოშკები, რომელთა ციხესიმაგრე უფრო პირქუში გახადა. თავის დანიშნულების შემდეგ წლებში ციხესიმაგრე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პუნქტად იქცა. მე-12 საუკუნეში მიწისძვრას ნაგებობა დაუზიანებია, თუმცა ორდენმა მალევე აღადგინეს. ციხესიმაგრე აუღებელი იყო ჰოსპიტალიერების ხელში დიდი ხნის განმავლობაში. რამდენი შემოტევაც განიცადა, ყველგან გამარჯვებული გამოდიოდა. 1188 წელს სირიისა და ეგვიპტის სულთანის ლაშქარი ციხესიმაგრის პირისპირ იდგა. იერიშებით, რომ ვერა დააკლოს სალადინმა, ხერხს მიმართა და ციხის თავი შეიპყრო. მას გარნიზონზე დანებება აბრძანებია. ციხე მაინც არ დაცემულა, რადგან ციხის თავს ფრანგულად დაუძახია, რომ სისხლის ბოლო წვეთამდე დაიცვათ ციხე. საბოლოოდ მისი აღება ბეიბარსმა მოტყუებით მოახერხა. ეს მოვლენები კი შემდეგნაირად განვითარდა.
მამელუქების ხედავთავარი მონათყოფილი და სურთნად ქცეული მრავალ ომ გამოვლილი ხერხისა და ეშმაკობის უბადლო მცოდნე გამარჯვების მამად წოდებული ბეიბარს პირველი ჯვაროსნების უკანასკნელ ციტადელისკენ დაიძრა. ეს ამბავი მომხდარა 1271 წლის გაზაფხულის დღეებში. პირქუშ და პირგაუტეხელ ციხემდე ბეიბარს მიმდებარე ციხესიმაგრეები აუღია. მათ შორის ჩასტელ ბლანი. დამყრობელი სულთნის ფიქრები შევალიის ციტადელების აღების გეგმას სახავდა. მან იცოდა მთელი მისი სულთნობის განმავლობაში ეს ციხესიმაგრე მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა იყო. მისი დამყრობლულმა და ახალი საკბილო ელოდა წინ. ემოციების მოზღვავება კი იგრძნობოდა. მისვლისთანავე ყოყმავნი არ დაუწყია და საალყო მანქანების აგება უბრძანებია. მიმდინარე მოვლენების პერიპეტიებზე სამი ისტორიული წყარო არსებობს. აქედან მხოლოდ ერთი იყო ამ მოვლენების თანამედროვე, ისტორიკოსი იბნ შადიდი, თუმცა უშუალოდ ამ მოვლენების თვითმხილველი არ ყოფილა. ციხესიმაგრეში ალყამდე თავის შეუფარებია მიმდინარე ტერიტორიაზე მცხოვრებ გლეხებს. ბეიბარს მისვლისთანავე დაუწყია საალყო მანქანების აგება. იბნ შადიდის ცნობით 2 დღის შემდეგ სულთანს თავდაცვის პირველი ხაზი აუღია. თუმცა ისტორიკოსი სავარაუდოდ კედლის გარეუბანს გულისხმობდა. ბეიბარს წვიმის გამო ალყა შეუწყვეტია, ხოლო 21 მარტისთვის ციხის სამხრეთ ალაყაფი აუღიათ. სავარაუდოდ ეს ალაყაფი ხის იყო, რადგან გაადვილდა მისი დაპყრობა. 29 მარტს კი სამხრეთ-დასავლეთ კოშკი ჩამოინგრა შეტევის შედეგად. მუსლიმებმა ციხის პირველი გალავანი აიღეს და იქ შეფარებულ გლეხებს შეეფეთნენ. ჯვაროსნებმა კი უკან დაიხიეს და დედაციხეს შეაფარეს თავი, რომელიც უფრო ციცაბო და პირქუში იყო. ეს უკანასკნელი ციტადელი იყო, რისი აღებაც ციხის სრულიად დაცემას წარმოადგენდა. მაგრამ ალყა 10 დღე გაგრძელებულა. ციტადელის შიგნით ჩამიჩუმი არ ისმოდა. ჯვაროსანი მეომრებს ეჭვი უღნიდათ ქულს, გაიგრძელებიათ ბრძოლა თუ დანებებოდნენ. ისტორიული ფაქტია, რაც შემდეგ მოხდა. თუმცა უდავოა, რომ ჰოსპიტალიერებს ამ გადაწყვეტილებაზე ნაფიქრი დიდი ხნის მანძილზე ექნებოდათ. და ეს გაყალბებული წერილი ბიძგი იყო, სხვა შემთხვევაში ასე მარტივად არ მოტყუდებოდნენ. ასია თუ ისია დღეის გადმოსახედიდან რთული არ ამის მტკიცება. ისტორიული ფაქტი კი ასეთი იყო. 10 დღის შემდეგ სულთანს მოტყუებით ყალბი წერილი შეუგზავნია ტრიპოლის გრაფის სახელზე, რომელიც დანებების ნებას აძლევდა ციხის დამცველებს, რის შედეგადაც გარნიზონი დანებებულა. ციხის დაპყრობის შემდეგ ჯვაროსნები ბეიბარს შეუწყალებია, ხოლო ციხის აღდგენისთვის მალევე დაუწყია ზრუნა. გარეთა გალავანი აღუდგენია და საფუძვლიანად გაუმაგრებია. მაინც რა არის კრაკ-დე-შევალიე დღევანდელი ეპოქის ადამიანისთვის? ბევრისთვის შეიძლება არც არაფერი. მაგრამ ეს ცოცხალი მეხსიერება, ისტორია, ის რასთანაც შეხებაც წარსულში გვამოგზაურებს და იმ დროის პერიპეტიებს თვალწინ გადაგვიშლის. ასევე მისი დიდებულება რაღაც აღამატებულ გრძნობას აღძრავს, მისი კონგურები, საშიაშვერილი კოშკები, კრივი ნაგები გალავნები, ვინიც ის რამდენი უბედურება უნახავს, რამდენი ადამიანის მომაკოდავი კვნესა მოусმენია და რამდენი სიცოცხლე უხსნია, დღეს კი დგას დუმარედ, ჩუმად და იმ ისტორიას, სიმწარეს პირქუშად ინახავს, რაც არ მოჰკლებია დროთა მიჯნაზე მის მრისხანე კედლებს. Thank you.